ეს მივიღეთ გადაწყვეტილება 2028 წლის ბოლომდე დღის რიგში არ დავაყენოთ ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ასევე 2028 წლის ბოლომდე უარს ვამბობთ ყოველგვარ საბიუჯეტო გრანტზე ევროკავშირის მხრიდან. 2028 წლის ბოლო არის ის დრო, როდესაც საქართველო იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით სათანადოდ მომზადებული, რათა გახსნას მოლაპარაკებები 2030 წელს ევროკავშირში გასაწევრიანებლად. Am განცხადებიდან 1 წელი გავიდა. ზუსტად 1 წლის წინ ქართული ოცნების გადაწყვეტილებამ საზოგადოების დიდი ნაწილი ქუჩაში გამოიყვანა და მასშტაბური საპროტესტო ტალღა გამოიწვია. პროტესტის ჩასახშობად მიღებული არაერთი კანონის, რეგულაციის და დაშინების მცდელობის მიუხედავად პროტესტი ამ დრომდე არ გაჩერებულა. პოლიტიკური პარტიებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების თქმით, ამ 1 წლის განმავლობაში შეჩერდა ქვეყნის პროგრესი და განვითარება. დღეს გასულ წელს ქართულმა ოცნებამ მოახდინა ქვეყნის გადატრიალება, საკონსტიტუციო შარჩოდან გასვლა და დაიწყო უკიდეგანო რეპრესიები, რაც საქართველოს ისტორიას, დამოუკიდებლობის ისტორიას არ ახსოვს. გასული წლის ნოემბერი აქცია სისხლიანი ნოემბრის სახელით, სადაც იყო არაერთი ადამიანის დასახიჩრება, ცემა, დაკავება, დაკავებულები არიან დღესაც ის ადამიანები, რომლებმაც მიიღეს საპროტესტო აქციებში მონაწილეობა და დღესაც ხედან ციხეში იმ ერთადერთი მოთხოვნის გამო, რომ საქართველო ყოფილიყო ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. აქამდე საიდან მოვედით, ხო? იქამდე მივედით, რომ ჯერ ქართულმა ოცნებამ გააყალბა არჩევნები და აი ამ არჩევნების გაყალბების შემდეგ უკვე დღევანდელ დღეს გასულ წელს მოახდინა კონსტიტუციური ჩარჩოდან გასვლა და დაიწყო, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის უკან საბჭოთა კავშირში დაბრუნება, რასაც ამდენი ადამიანი შეეწირა, რომ თავი დაგვეღწია აი ამ საბჭოთა კავშირის იმპერიას. ბუნებრივია, ეხლა კობახიძე ახმოვანებს ბიძინა ივანიშვილის პოზიციას, ხო და ეხლა ბიძინა ივანიშვილის ვინ არის, ხო, ჩვეულებრივი მაფიოზური სტილის რუსი ოლიგარქი და ევროკავშირი ის სივრცეა, სადაც მისნაირი, ასე ვთქვათ, ეს მაფიოზი ოლიგარქების ადგილი ნამდვილად არ არის და მას ევროკავშირის პირობებში ემუქრება, ასე ვთქვათ, ძალაუფლების დაკარგვა და ბუნებრივია მის ინტერესებში არ შედის საქართველოს ევროკავშირის წევრობა და არც, ასე ვთქვათ, მასთან დაახლოება და საქართველოს დაკარგა განვითარების, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა, მეტი ეკონომიკური პირობები, ჯანდაცვა, დემოკრატია, თავისუფალი მედია, ადამიანის უფლებები, ხედავთ ხო რაც ხდება რუსთაველზე. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ევროკავშირთან მოლაპარაკებები ირაკლი კობახიძის განცხადებამდე იყო შეჩერებული. საქართველოს პროგრესი და განვითარება კი არ შეჩერებულა. ისეთი ადვილია ინფორმაციების მიღება სწრაფად, მათ შორის ისეთი უწყებებიდან, როგორც ევროკავშირია და მათი ბიუროკრატიული კულუარებიდან. აი ნელ-ნელა იმის მერე ყველა თვე რამოდენიმე ისეთი სკანდალური ინფორმაცია დადასტურებული ჩნდება, რომელსაც უკვე თვითონაც ვეღარ უარყოფენ, მათ შორის აღმოჩნდა, რომ თურმე ბატონო ირაკლი კობახიძის განცხადებამდე თვითონვე ხონიათ იმ წერილობის მოწერაში ისეთ პოზიციას დაკავშირებული, რომ აღარ განიხილავდნენ ჯერჯერობით ჩვენს გაწევრიანების საკითხის აქტუალურ დონეზე აწევას. ანუ რაც თვითონ შეაჩერეს, იმას გვაბრალებდნენ ჩვენ. რა ვიცი, ახლა ძალიან მარტივი გასაგებია რა ესეთი თემები და უბრალოდ შეფუთეს ისე, შეცდომაში შეიყვანეს საზოგადოების ნაწილი, ის მეორე ნაწილი ანგაჟირებული, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ ნაწილთან იყვნენ, რადიკალურად ჯგუფები და ფინანსებული ჯგუფები, ფინანსურად მოტივირებულები. ისინი შეეცადნენ, რომ ასეთი არაკონსტიტუციური გზებით აეყოლიებინათ საზოგადოება, რომელიც ვერ მოახერხებს და ვერც მოახერხებენ, იმიტომ რომ აღარ არის ეს ყველაფერი ისეთი ადვილი, რომ ადამიანები ატყო. თუ პროტესტის ტალღას ისეთი საფუძველი ექნებოდა, არავისი დაძახილი არ ჭირდება, ხალხს ხოლმე თვითონ იკრიბება და ქართველი ყოფილი დიპლომატები საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესის შეჩერებიდან 1 წლის თავზე განცხადებას ავრცელებენ. ისინი მიმართავენ პარტნიორებს და მეგობრებს, შეინარჩუნონ საქართველოს საკითხი პოლიტიკურ დღის წესრიგში, გაითვალისწინონ ქვეყნის მოქალაქეების უმრავლესობის ნება და გააგრძელონ საქართველოს თავისუფლების, ტერიტორიული მთლიანობის და ევროპული პერსპექტივის მხარდაჭერა.